Rıhmanlar. Bu bir salmı bir, çün kullanmaları tırıp dizlerine tırıp sırıp, şeyh asıl etrom, çün izin edilen sınıf tutumayı kaptı, kartı mizeden de saz ulatı bulmazı, badan yakın iki ulaşacı, figurumun tane isa interesi o sağlığı kabuluyla, magra, badan yakın işe koyuz et sakin kırtta izletti, mümüz, rom, figurum, saz ulatı bir süsü prom kasa gibi rom yukoz, neti konkret ulumba, aris gidip saçıva, bidon, gide öl korku, çün badan adabiz, rom, მოგწანე გულიხო და უფრო ცლად და უფრო დეტალურად, უფრო კონკრეტულად ვესაუბრებ ზოგიერთ საკითხზე. დღეს პატრონია გაგიყვართ ჩვენი სტუმარია, ფორესალოვი პატრონია გაგი. სიმართლე გიქვით, მე თვითონ გამიჩნდა ახლო მარისოლის კანსტა ზოგიერთ საკითხთან დაკავშირები, შესაბამისად ვეფიქრობ საზოგადოებასაც, ამიტომ იქნებ უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ ზოგიერთ საკითხებზე. იმპერატორი შეკითხვა მაქვს განსაზღვრულობასთან დაკავშირებით თქვენ საუბრობდით ზოგად განსაზღვრულობაზე და ბრძანეთ რომ არსებობს ასე ვთქვათ ზოგადი განსაზღვრულობა და აი ამ განსაზღვრულობის ფარგლებში რამდენადაც მე ეს გავიგე არის გადაწყვეტილი კონკრეტულად რაღაც დააცები ასე ვთქვათ და თუ ეს ასეა ну машин чтобы кითხვა машин раз абсолют ჩვენ ჩვენი საქმიანობა თუკი ყველაფერი არის განსაზღვრული машин რა აქვს ეს გასაკეთებელი ანუ რატომ უნდა ვაკეთო თუკი სადაც ყველაფერი არის განსაზღვრული და გადაწყვეტილი მაგრამ მოწვევისთვის და როგორც მე ლოგიკა უგებარი თუ ჩვენი წინასწარობის მიღმა დაბრუნების საკითხების გამართების მოსაცემად. ზოგადად მე უკვე ვილაპარაკე, რომ 20 წლის განმავლობაში არ დარჩენია საკითხი, რომელსაც რაც თქვენ ბრძანეთ ისიც, აი მასაც არ შეხედოთ და გითხარით, რომ არის უშველებელი მასა. და ზოგიერთ საკითხები რამდენჯერ მოგვაქვს ასე ვთქვათ დატრიალებული. შინათ ამაზე ასე ვთქვათ ზოგიერთისგან სამდურა ეზგვაქვს მოსმენელი, რომ ერთი და იგივე ვესაუბრებით. ახლა ფაქტიურად გავამდეს, რომ მე ისე ერთი და იგივე ადამიანებში ვთქვამდი, იმაზე ვისაუბრო და გავიმეორო, რომ ის იგივე საკითხი. ზოგი არსებობს განსაზღვრულობა თუ არა, ამას მე დავუთმე წინა სამყაროში რაღაც თქვი, რომ არის განსაზღვრულობა. შეიქმნა საუბარო და დასრულდება. დაიბადა ადამიანი და გარდაიცვალა. ზოგი რაღაც არაფერი არ ხდება შემთხვევით და ეს რაღაც უკავშირდება განსაზღვრულობას, რომ მაინც და მაინც დაუშვათ ჩვენ მოგვიწია დროის ხშორეთში ყოფნა და რაღაცა დაგვევა. ჩვენთვის ეს ცნობები დახურულია, მაგრამ ფაქტიურად შემთხვევით არაფერი ხდება და წინა ცოდნა, რაც მიღებული აქვს ადამიანებს და საერთოდ კაცობრიობას, გვეუბნება, რომ რაღაცა განმეორება თუ არის საზოგადოებრივი განვითარების პროცესში, თუმცა ერთად მისი არ მიდგას არაფერი და ყველაფერი ასე ვთქვათ იცვლება გარკვეული რაღაცა კანონზომიერების მიხედვით. ანუ თუ ვიტყვით, რომ რაღაც არის ჩვენზე და მოკიდებული ადამიანებზე და ნადობის პროცესში, რაღაც არ არის ჩვენზე და მოკიდებული. და გარკვეულწილად, რაცე ჩვენზეა და მოკიდებული, ამაზეც ვიჩნება ეჭვი ამ შემთხვევაში, თუ განსაზღვრულია, თქვენი კითხვა მას ეხება, თუ განსაზღვრულია, ეს უნდა დავაკეთოთ. ისედაც მოხდება. ისედაც დავაკეთოთ. მაგრამ ცხოვრება გეუბნება, ადამიანმა არ იცის ეს განსაზღვრულობა. რა დახურული. და ამის გამო ადამიანი ყოველ წამიერად თავის არჩევას აკეთებს. რა გააკეთოს, რა იმოქმედოს და ასე შემდეგ. რა ძალიან დიდი თემაა ეს. როგორ ფარშიდება ადამიანური არსებობა იმ განსაზღვრულობასთან. რა არის თავისუფალი არჩევანი ადამიანის? თუ განსაზღვრულია სადარი ადამიანის არჩევა. ხო, ეს გარკვეულ საიდუმლოს შეიცავს, ეს სულიერ ცოდნას
საჭიროებს. მაგრამ ფაქტია, ფაქტი გვეუბნება, რომ თუ განსაზღვრება არ არის, აი როგორ შეიძლება დავუშვათ 2000 წლის წინ, ვინმე პიროვნება იოანეს, რომელმაც გამოცხადება დაიწერა და მასში ჩაწერილი რაღაც რაღაცები რეალურად ექსპორცირდება. ანუ იმ სახელებში მოცემული რაღაცა ქრისტეს მიერ ნათქვამი სიტყვები, აი ამ დროს ეს მოხდება, ეს მოხდება. ახლა ჩვენ თუ ამას გავაცნობიერებთ, სწორად თუ შევიმეცნებ, დღეს ხედავ. მაშინ როგორ შეეძლო იმ დროის ადამიანს თუ ეს განსაზღვრობაში არ ზის, ის დაენახა, არ განეჭვიდა, რომ რა შეიძლება დღეს მოხდეს. ახლა თუ მარტო ბიბლიურ ცნობებსაც მოვეშვებით და გარეთ რა ცხოვრებაში ხდება, ხო? ვიცით, რომ არსებობდა ვინმე ნოსტრადამუსი, რა როგორც თქვა. ახლა ნოსტრადამუსს თუნდაც 4000 წლის წინ როგორ შეეძლო დაენახა ისინი, რაც დაუშვა დღეს მომხდარიყო. კიდევ არსებობდა ასეთი წინასწარ მეტყველებოდი, ასე ვთქვა, აი კეისიც იყო ამერიკაში იყო, რომლის ნაწინასწარ მეტყველების 80% მეტი არსებობდა და სრულდებოდა. და ახლა თანხმობ, დღესაც გვაქვს საზოგადოებაში ზოგი წინასწარ მეტყველი, რომელიც ამოცვეჭერა ის მოხდება, ის მოხდება. როგორ შეიძლება დაინახოს ადამიანმა რა მოხდება, თუ არ არსებობს განსაზღვრება? დიახ, მაგრამ თუ არსებობს განსაზღვრება, თუ არსებობს განსაზღვრება, რა ადგილი უკავია ადამიანს? რა ადგილი უკავია? ხო, აი ეს დახურული ცნობა, რა თქმა უნდა, ადამიანი ამას ვერ ხედავს, არ იცის, მაგრამ არ ნიშნავს, რომ არ არსებობს. რაც არ ვიცით ჩვენ, არ ნიშნავს, რომ არ არსებობს. სწორედ ეს დაიხურა, აი ბიბლიური ცნობა გვეუბნება, რომ ეს ცნობიერება ერთდროს დაიხურა. თუნდაც რა დროიდან შეგვიძლია ვიაზროთ, რომ დაიხურა. აი როგორც კი მიიღო ადამიანმა ხეცნობიერების ნაყოფი მიირთვა, გამოდევნილი მიიქნება, ასე ვთქვათ, ადამიანის ბაბიდან. და აი გრძელა მეორე ხის ნაყოფის მიირთვა. ესე იგი, რა გამოდის? ესე იგი, კიდევ არსებობს რაღაცა თურმე, არა, ეს ორი ხიყო და ორი. ერთი თუ ხეცნობიერის იყო, მეორე ხეცი თურცხლის არის. ესე კიდევ არსებობს რაღაცა ცნობიერება. ეს ცნობიერებებზე ლაპარაკი, არა? თვითონ პირდაპირ ხეცნობიერის. მეორე ხეცი თურცხლის არის, ესე იგი, სიცოცხლის არსის რაღაცა საიდუმლო კიდევ არსებობს, არა? თურმე. უნდა ოფიციალურად ლაპარაკი, არა? და ეს დაიხურა და იცი რომ გამოაგდო და ასე არ ნათქვამდი რომ ჩავდენა ვარ არაშიო. ქერუმებიდან ქერუმიბებიო და ბრუნავი ცეცხლოვანი მოახვილი, რომ არ შემოვიდნენ, არ შეჭამონ ეს მეორე ხის ნაყოფი, თუნდაც ჩემს მსგავსად თუ ჩემს სამეთ ორგანოები არ გახდნენ. ესე იგი, რა გამოდის? ჩვენ მოგვდაება, მოგვდაების აი ეს ცნობიერება არ აქვს, რითი შეიძლება გახდეს ადამიანი ორგანოები. თუმცა ვამბობთ, რომ ყველა ადამიანი მოგვდავია და ადამიანი თავისი საქმით თუ დარჩება, თავის სახელით თუ დარჩა, თავის გაკეთებული სახელით თუ დარჩა. მახსოვრობაში, სანამ ვიდრე ადამიანთან მახსოვრობაში ამბეს ჩება, თითქოს ეს ცოცხალია ეს ადამიანია თუ ხალხია თუ ერია თუ კაცობრიობა. მაგრამ ფაქტი ისაა, რომ იმ დღიდან დღემდე კაცობრიობა არსებობს, ადამიანური არსებობა არსებობს, არა? და რა შემოგვჭირს ადამიანურ აზროვნებაში? რაღაცა შემოგვჭირს, რაღაცა არ შემოგვჭირს. ესე იგი, რაღაც მნიშვნელოვანია, რაღაც უმნიშვნელოა. რამ დააწეს, იყოს მნიშვნელოვანი, იყოს უმნიშვნელო. ანუ რამე არის კი უმნიშვნელო? ჩვენ ქრისტეს იწყებს უმნიშვნელოდ. შემთხვევით არაფერი ხდება და უჩემოდ თმის ერთი რელიც არ ჩამოგვარდება. მაგრამ ზრო, უმნიშვნელო არაფერი. და ყველაფერი ერთ რაღაცა საერთო კანონს მაინც კანონში ზის, ხო? რა გაგები? აი რამეა დაუშვით, არა? ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ, რომ ამე არ იყოს? ჩვენს ნებაზია იყოს ამერ თუ იყოს დღე? ეს რაღაცა დაწესებული, არა? ჩვენ ამ დაწესებულში ვარ. ჩვენ ახლა დედამიწასაც თუ განვიხილოთ, მეგონი დღეს თუ აღვიჭეს ადამიანს,
ولكن هذا هو
არის შექმნილი მერქანს ძალის და რომ ეჭამა ამით ხო დაუნმოიმიტო რომ ალბათ ხო გასაზრუნებაში რა იყო გასაზრუნებაში იქნებოდა რომ შეჭამა ამიტომ საწყის ის ნოუნმა თავისი თვალი შეჭამა ის ევა თოველმა შეაცდი იმ გველმა რა აიცოდა რომ იმაში ისეთი ნაყოფი იყო რომ შეეჭამა იმ გველს ვიღა უთხრა ის ცნობიერად იმას ვიღა მისცა ესე იგი თოვილი და ვერმინით არა არ ჩვენ რაღაც ზღაპრული იმაში ვხვდებით და რეალურად სარწმუნოდ პირდაპირ რაც წელი იცნობა ან მათში რაღაც დიდი საიდუმლო და რეალურად ეხლა ჩემგან რაგეს მათში დიდი საიდუმლო რაც მოდელებია, მოცემულია მოდელი, საიდანაც უნდა რაღაც დათვლები გავიგოთ. და ქრისტეც ასე ამბობს, რომ მე თქვენ დღეს იგავებით გელაპარაკებით, მაგრამ ყოველთვის გაცხადებულები გავუწევთ. ესე იგი, იგავად ნათქვამი, სიმბოლურად ნათქვამი, სხვა რაღაცას ვიდეობენ, მაგრამ მე აღმოაჩენ, რომ მისი შინაარსი სხვა მის უკავშირდება. და ჩვენ ხო, ჩვენი მთლიანი აზროვნება თუნდა შემოქმედებით, თუნდა არა შემოქმედებით, სულ სიმბოლურ აზროვნებასთან არ დაკავშირებულ. სულ რაღაცას მოიშველიებთ ხოლმე, არა მიშველიებთ, აბანი ეს თქვა, მე ეს თქვა. ასე ხალხური გაუნათქვამები, თქვენ ადამიანმა ასე თქვა. და სულ ალბათ სხვა რაღაც არის ნათქვამი, სხვა რაღაც. რატო გეუბნებით? იქაც კი თუ ამიღებთ ჩვენ ახლა თვითონ სახარების ეულ ცნობებს გამოცხადებაში. ივანეს ერთ ადგილზე უწერია. აი ესო ის ეუბნება რაღაც ივანეს, რომელიც აჩვენებს ამ ყველაფერს. შენ რო იხილეო, აი ესო წყალი, წყალი რო იხილეო, ის კამერი რო იხილეო. სინამდვილეში ეგერიცო ხალხი, ერნი და ენანი. ადამიანის წარმოდგენებში იხილე შენ ერთი ისა, მაგრამ რაღაც დახურული ცნობა აოში, ის იხილე ხოლმე სინამდვილეში ეს იგულისხმება. აი ასეთია, ასეთი ადამიანური არსებობა მიეც ადამიანს, როგორც ერთმან ადამიანურ არსებობა. ნუ მას საკუთარი აზროვნების, საკუთარი ასე ვთქვათ შეხედულებების ჩამოყალიბებისთვის აზროვნება. ამ აზროვნებაში არის თავისუფალი. გარემოს სხეულებრივად რა ტყვეობაში თავდა მოგაქცევ ადამიანს, თუ ბორკილები რომ დაგატო, ხო? აზროვნებით ადამიანი თავისუფალი, რაზეც იქნება იმას იგაცხოვებს. აი ეს არის თავისუფლება. აზროვნებით გეთმება ეს თავისუფლება. მაგრამ სხეული შეზღუდულია გარკვეულ თავის არსებობაში. და რაღაცა გეუბნება, რომ თუ ამ სხეულსაც ასეთი თავისუფალი არსებობის უფლება არის, ამა ძორებში აღარეთი. ვერ ჩაეტე. არ გამოგიმა. შენ კიდე არ ვიდაქარ. აი, კონკრეტულ ადგილებს, კონკრეტულ ვითარებს. თავისუფალი ვერ გზღუდავს რაღაც. რაღაცა გზღუდავს. მაშინ ისი თავისუფალი არ შეიძლება. გასაზრუნება არსებობს. ესე იგი, არსებობს საერთოდ დიდი განსაზღვრულობა და ამ განსაზღვრულობაში არის პატარ-პატარა განსაზღვრულობები. ჩადებული. ისე რომ თავისუფალი არ შევანით ამ რუდზე. ჩვენ შეგვიძლია და არ ვიმართებს ეძლევა, ვარიანტები ეძლევა. მე ერთი და იგივე ადგილზე, ერთ ადგილზე მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ერთმანეთისგან განსხვავდება, სულ ერთ საფლავში რამდენიმე პიროვნება. შეჩერდება. ამ ადამიანებს შორისაც მიმდინარეობს ფარმიობა. ისე რომ მათ კი არ იციან, რომ ესე ერთმანეთ შევარავთ. მაგრამ იქ მიმდინარეობს სულიერ სამყაროში და სხვა პროცესებში მიმდინარეობს. შერჩევა ხდება ისე, რომ საბოლოო ანგარიში ვიღაცა იმართ. ანუ იმ განსაზღვრულობის ფარგლებში ჩდება, რომელიც უნდა დიდ განსაზღვრულობაში ჩაიდეს. რა არჩევა? არჩევას და რომ აი ეს ასია ველიკ წალებში მიდასწრებდა. რაღა. აი იმ დროს რო ქრისტე გამოდა, რო ჩამოვა, როდესაც მოვა.
아침에 사싸우냐 먹겠어. 아니 뒤통로 먹이냐 그 사싸우는 사람들은 구다리가 좋죠. 무슨 장세가 예. 아마 토피보다 무엇이 얼마이보다 털려고 그거 다시 애들한테 사싸우는 뒤통로 너 매일 안 먹어. 애들 사싸우려고 안 먹겠어. 아 인간에게 좀 토하토 애살이 매월 먹고 애살이 그랬어. 그래서 아직 사싸우려고 안 먹겠어. 또 이렇게 타봤어. 바로 위차선 사싸우는 놈이 소리 우게 통이다 먹을 수 있는 들과 인사선 사싸우는 아이들 그 말대로 하셨어. 뭐 그래 우게 통이다 먹을 수 있는 들과 애리 사싸우는 놈이랑 사싸우는 하는 게 참 맞아. 간다 이혼한 지나사는 통이 사싸우는 사 저는 우리가 우리가 도비지가 다 먹으려면서 그래서 사람을 자체가 해도 진짜 내가 좋아하는 편히 사진지만 이런 거 아니 좋은데 이렇게 샀어. 이러면 제가 뭐 아니 맞아라 털어봤어. 앞에 목소리를 지키시 이렇게 그걸 그걸 해버려. 이러면 제가 해봐 이거는 제가 사람을 편히 샀어. 내가 샀어 우리 쟤들 뭐 이거 없습니다. 내가 그래서 어떻게 하면 기타 순간 없이 내 방식으로 아담이야 샌들레가 투어야. 독디기가 사서 울러봐 훨씬 아담이야 사람 애들레가 애들레가 투어. 그래서 먹으면 그래서 먹겠지만 또 먹겠지만 안 먹겠지만 비만이 이틀 차이 봐야죠. 동백방울 차이 올라서 여기 니네 외시 알아주라 저렇게나 가서 멀어뜨면서 그 자식 아들이네 그랬던 거 알아봐요. 자네 우탈이 가서 오늘 벌시다 이거 원래 지나서 난 커버를 이용해서 아름다운 크리스마가 가니까 이해라 러시아 파티가 가다가다 다시요. 그러면 잘 도착했어. 대충 이혼한 미술하는 거 많이 지금 보고 지야 미술아. 한번 빌려 가서 물어봐. 다시 위트 타라. 예스만 미술이 어떤데? 가서 물어봐. 아는 거도 아예 많이 지는 거 아니라. 그러면 사기 트리야. 갑자기 무슨 미트로 빌 가다가 이혼한 마이스 오멘티스 같은 거 틀어놨. 나 쉐이트로 이 가면 되 쉐이트로 에스파베리. 인내면서 배해. 아티데 차모비다 주발로 차이초는 나타데 세고이다 토타사데 주발로 차이초는 나타데 내 간만대로 쉐로 같이 가운데로 쉐이처로 해요 나같이 아이들 잡는 나같이 내 모인 아니에스 쉐토에서 호멘트로 호바티로 아무지 토아토다 이래 그때 간만대로 쉐이다 베트마오로는 이내를 만다하면서 노릇에 미즈그사오다 아가야 우고 와사 주비를 배세기 두 골문 드시 그걸 다 우고로 왔다. 그래 죄는 무학서 기토와 에스 차이토리가 돌아 샀어 우리 사람 에스티 메오 에스 반대특에 수하 기토가 없어. 가사 노릇에 통해서 오면 다 우고 Seguir minha. Olha, aqui.
ხედავდა გამომდინარეობს მეორე კითხვა. რომ არა ეგ ძირითადად ნებერებს არ შეესრულებინათ ეს ამბავი. რომელი დაუყოვნდა თუ ამ პაინს გადაარჩენდა. უბრალოდ ეს თვითონ დაიუყოვნებოდნენ დაუყოვნდა, აი ორმა დღეში დაიუყოვნებოდა, ნებერებს თუ არ დაიუყოვნებოდა. კითხვა არა, აი ძმებმა ხონდა არა. აბა ამა თავ შეესრულეს, არ მიიღეს, არ შეესრულეს ის. ეს ხო დაიუყოვნებოდა თუ არ დაიუყოვნებოდა. Машину на фото, мы помогли его, да, сейчас? Да. Аквалет хуйлат. Ладно, сами их выведут. А мы манцы туда не имели армии, это не? Манцы на акзамы. Армии, да? Это же нас отбором, мы его там угрыли, да? А мы говорим, что я говорю, твои цукры, когда не веду, да? Если ты испугнешься, когда чего ты? Ты как-то отбором, его? Мы говорим, как это было, мы თავისი თან მოხდება. შემსრულებელი. იმიტომ რომ მე დემონიალობას ვუკავშირე. რომ ცნობა გვაქვს. ნინევეზე იყო მაშინ ლაპარაკი, ჩემს მეორედ მოსულისასო. აი ეს სასწაული მოგეცემათო. ესე იგი, ცნობა მოვა რა, სვათის გოწეზე რომ ჭეშმარიტები სული ნუგეში ცეპელი და რასაც მოისმენს გეტყვით და ის მადიდებს მე და რაც შეკრაში რა ესე იგი თუ მოვიდა ეს ცნობა რომ ამ ცნობიერებით ამყოფით დედამიწა და სიცოცხლის დაღუპვა გადაწყვეტილია რაღაცით უკავშირდება თუ არა იმ ცნობას რომ ერთმა რო გააგზავნა იონა ნინევეში რომ ორმა დღეში ნინევე დაიღუპება უკავშირდება ხო და თან თვითონ ქრისტეც მიგანიშნებს რომ იმ დროს ეს სასწაული მოგეცემა ესე იგი თუ მსგავსად გააკეთებთ მაშინ რა როგორ გადაჭა ნინევეში თუ გადაჭა მაგრამ მეორე კითხვა თუ ეს განსაზღვრულია რომ უნდა დაიღუპოს მაშინ სასწაული მოგეცემა და თუ განსაზღვრულია რომ უნდა გადაჭეს მაშინ ჩვენს მოწვალეს თუ გადარჩენა განსაზღვრული იმ წინ ხო თქვით ქნადობა მაინც აუცილებელია ხო და ადამიანის თვეს დიდი ძალიან დიდი განსაზღვრობა და ხობულია პატარა განსაზღვრობაში მე ხო გაძლებ ცნობას ხო იცი რა აი ამ შუალეჯი შეკეს გელოდება ან გააკეთ ან არ გააკეთებ უკვე დაიბ აბერ უკვე კავშირდება განსაზღვრობა იმ რეალობას სადაც ადამიანს არ გასაკეთებს. ახლა ჩვენ სწინაზე დგას ამას. პირველ ეს ძროა იჟანია რომელსაც რეალურად ვერთი გიგზავნის ამ ცნობის იონას მსგავს რომ შე კაცობრიო დაიბუბები თუ არ გააკეთეს თუ არ არის ძროა. მაშინ იგი თუ მიშველიერთ როგორც იტყვიან ისე ამბობ რელიგიურ წყაროებს, იმ მონაცემებს, ის ყველაფერი ფაქტიურად ჩვენთვისაა დაწერილი, ხო? დაწერილი, ეს ბიბლიური ახალი განსაკუთრებით გაჩნდა. ქრისტე შემდგომ დაიწერა, არა? ქრისტეს ყოფნის დროს იმ ფაქტისთვის რა იყო დაწერილი. ის იმის შემდგომ დაიწერა, ესე იგი ჩვენთვის დაიწერა, შემდგომ იმ ცნობებმა. ესე იგი ის ცნობები ჩვენა მიიღოს, ჩვენ გავანალიზოთ, ჩვენ უნდა ვიცნობოთ, ან არ უნდა ვიცნობოთ, ეგ სხვა საკითხებია. მაგრამ ახლა ჩვენგან მოვიდეთ ცნობა, რომ ისე რომ მოვიდა ეს ცნობა, ეს ცნობა ამბობს ამ აზროვნებით შეფრენილ ეს მართვის სისტემები, ამოსულია ზევით, რომ დედამიწა უკვე უკავია ხელში უარყოფითი ცნობიერების მატარებელ, ასე ვთქვათ, ხალხს, ანუ ხელს უკავია. და ეს გზა გამოგუბრელი. რაც არ შესაძლებელია თუ შეიცვლება, მაშინ გეძლება სიცოცხლის გაგრძელების საშუალება. მსგავსად, როგორც რომელიც მასალათულის შემთხვევაში. ამ შემთხვევაში განსაზღვრობაზე როცა ვლაპარაკობთ, იბნევა ადამიანი. სწორია თქვენი კითხვა და ნებისმიერი ადამიანის კითხვა სწორი იქნება. ეს თუ განსაზღვრობა არის, მე რაღაც მათვალეობა, თუ არის განსაზღვრობა. ამიტომ არის რომ როდესაც ვაცხარებ ძირითადად წელი იქა ან ან ესე იგი ან ერთი უნდა შეცუნდეს ან მეორე დღეზე ესე იგი ერთი და
ჩვენი არსებული ცნობიერებით, ესე ისე ვიცოდეთ, დაუკმა გადაწყვეტილია, როგორც იყო იქ. მეორე ამია, თუ ჩვენ ამ ბოროტელის გზას დავაგდეთ, ჩალერში ვთქვა ბოროტელის გზას, ყველაფერი სიმბოლურია, ეს ესე უნდა გავიაზროთ, სიმბოლური აზროვნება ვისწავლოთ. მაშინ გვეძლევა სიცოცხლის გაფანტულების შესაძლებლობა. და ამაზე საუბრობ 20 წელზე გავაგები ნახსნა. ეს ჩემი გერა, ჩემი ახირები. არა დროის მოთხოვნა, დროში ცხოვრობს. ეხლა ეს ის დრო. 2000 წლის თავზე ქრისტეს რეალური შობიდან 2000 წლის თავზე. თავის თავადაფე ჩდება კითხვები, რომ რატომ ეხლა, რატომ 2000 წლის თავზე, რატომ 1000 წლის თავზე არა, ან რატომ 3000 წლის თავზე არა, ან რატომ კავშირდება ეს ერთმანეთთან და ასე შემდეგ. განმარტებებისთვის მომაქვს მე რაც მომეწონა, იქიდან გეუბნები. და მე ასე ვთქვა, როდეს სამჯერო და საძროო ხდება. რო ეს უკავშირდება ქრისტეს მიერ ლაზარეს აღდგენას. იქ ხო იგავურათ არიან ნათქვამი, ხო? ლაზარეს აღდგენას უკავშირდება. მივიდნენ ქრისტეს უთხრეს, ორი დღეა ლაზარე გარდაიცვალა. არ წავიდა, ხო? პირდაპირ, როგორც წერეს აღმოჩნდა წავიდა. თანი ძირა თითქოს დაიჯერა ეს გარდაცვალება, თითქოს არ მომხვდა რა. რომივიდა იქიდან ხვდებიან ამ ლაზარეს დები, ხო? მართა და მარიამია და მართა მარიამი როდა უფალო 4 დღეა რაცო დავასახლა მე თუ და უკვე ხარს. ახლა რაღაც უჩვენი რა შეიძლება მოსულა რაღაც უჩვენი სამასო. ნუ იქ არაპირდაპირ მას შეიძლება ქრისტე რომელიც ასე წასაკითხია, რომელიც ასე და გასააზრებელია. იმას კერავთ რომ გავაცოცხლებ ახასე. ხომ გითხარი უფლის დიდებას თუ ის თუ ერთმანეთ ხოლმე. თუ ერთმანეთ უფლის დიდებას იხილავ. ესე იგი, მე ამიშნა რომ კაცო წმენა გააქვს, რომ მე უხარიო, მე შეგვიძლია. თუ ამას ერთმანეთო, ეს არის შეჭვის თავი. არა მარტო აქ მიანიშნებს, არა სხვა ადგილებშიც. როცა რაღაც სასწაულებს ახდენს და რეგულის არაფერი არ არის. განკურნავს. რო განკურნავს რაღაც იქ ეუბნება, მე კი არ გადაგაჩინებ, შენმა წნენა გადაგაჩინო. ესე იგი გარკვეულად მითითება უფალს თუ არ ჩათვლი, როგორი წნენის ფაქტორი ძალიან დიდია ადამიანში. როგორია შენში წნენა. თუ იწმევლეთ სხვა ადგილზეა, აი თაჩო უთხრა ფერთიანი და ნელები ძებადა. არა? ახლა რეალობაში პრობლემები ადამიანი გეტყვის, რომ ვერამდენ ცალმა ვიცნობ, რომ რო უთხრა რა თავ როგორ გადავარო. ესე იგი, ადამიანი კიდევ აქ სიმბოლურ აზროვნებას ვერწოდება რა შეესაბამება. პირდაპირ მნიშვნელობით იქ ის გადასწრაფზე და გამოსვლაზე. ესე იგი, შესაძლებლობებზე, ადამიანის შესაძლებლობებზე. ეს შესაძლებლობები ჩადებულია საწყისიდან და ეს კიდევ უკავშირდება სიტყვას, აზროვნებას, სიტყვას და ეს სიტყვა ღერთია, რომ ეს ღერც თუ შენ წარმოვიდგენში ის არ უკეთ ყველაფერი შეუძლია, თუმცა რაღაც მსგავსად შეგიძლია ყველაფერი. იმდენიც კი, რომ თუმცა აი ქვათქცეული თაროარი ეს ადგილს და მეორე ამზე გადადის. რა თქმა უნდა, ყველაფერი პირდაპირ მიშნული თარგმნა გაიაზრო, მაგრამ სიმბოლურად ეს დიდერაცა იმას გაძლევს შენ ესე ადამიანს ოცნებობაში. და ეს კიდე უკავშირდება წმენას და დრწმენა თუ არ იყო. მაშინ არაფერი. და თავის მოციქულებსაც კი ქრისტე საყდებულებს არა. დოგის მარცხის ხელმანერები თქვენ წმენა უთავდება. ანუ ხო ჩვენ ვიდებს წმენა ბიბლია ეკლესიაში დავდებთ. მაგრამ ჩვენი წმენა იმ ზომისა და იმ მოთხოვნებისა არ არის. ასე ქრისტე ჩვენ ვიხდით, მოდი ეს ერთს.
طبعا دخلنا ونسوي مساعدة خلطون أصلا ماشي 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 در عدنا نلتحد تساس أول زرمي نشن أسفالي هلا نشن أسفالي هلا ممكن سنت إذ في أنا قمشت بهم بما تسلي إكنا نبي كريستيا ويسا وساسا ويسا وقتا نشن إكنا بوين أريوديس جامس بشير فاتشنا بوين قمت خالي ماشي بلنا ما تسلي إكنا إكنا شود اکلیسیا شودی سازنده شودی ساپری نه اسیشن بهم نمی‌آید که نمی‌آید سریع روملت اخس نزد آخر نزد سخته این روم نمی‌آید یعنی تو کاملا اخسی هم نیست اما تو چیزی سخت نزدیش کی بود تو مال دادیم اخس نرو چند مگر اگه راستش کامشی رو دنبالیس رفت دنبالیس رفتم ریست ریست راستی کی دنبال جنگ ماتیت شد نه حالی شد از روندی اومیت انتخاب روندی کرد راجی چی می‌دهد؟ روبلی از گروس کمک نمی‌کند. راجی چی می‌دهد؟ ای اس می‌ویده اخلاق ال ترودی سنت نمی‌شود. من نمی‌دهم درنگ و گسکه. ایسه ایم نیمه سال سازیم نیشته با. ارتا دلتی مگه چی؟ رونی راد راد رایس اکتور مسال سازیم. سال سازیم ایسه ازون نیمه با ایریت من از روبلی پروبوده. نه دایو پروبوده نیم بزید. اما ایست چی رو وارو می‌یز. ای اس برای رو گام لانز میزد دامین سه لانز ماله شینا ولی میتوند دست خیلی ولی داره ولی با اف آدرس تو میخوای پس پس ریال رو برای سه لانز میخواد اف تو نیشه ریالش مگر تو تالی وار اوت سر گام رو باش جنجال تو تالی وار اس کی اسپانیش هم وو ما برای دادنیانی وو ما برای چوپی وو ما برای اینجا مشاور دارم ეს ჩანკო დარი პირველი სამედელეებში როგორც კი ითქვა მაშინ ოშულო მოიყვა ჩასწორული მოიყვა ჩემი თავი ძოთ ფულისი გადაუხარა სამედელეებში ესენი ცნობილია ჩემთვის ვიც საად ვინ რომელ და ასე შემდეგ უგებულ ბავშვს ჩარო ვიღაცას ჯერ არ ჯერეს ისტრისი მე ხო ვიცი არ და მაგრამ თქვენ კიბატონ არიცით არალიაუცილებელი იცოდეთ მაგრამ იმას ვახედავთ ცოცხალიმა ჯერჯერობით ამ თემაზე საუბარები მიმდინარეობს და ჯერჯერობით საქმიანობა საქართველოში ამ კუთხით არ შეწყვეტილია მეტი ვთქვი რომ შობის შესაძლებლობა შობას უკავშირდებათ ხო წინარე საუბრისთვის შობის შესაძლებლობა საქართველომ დაკარგა დროს ცხრა წლის თავზე უნდა მომხდარიყო ანუ ამ გზაში აზროვნება თვარჩაი და ნინელის მსგავსად
ბოლოტების გზის დაგდება აქვს კავშირება სისტემის შეცვლას და იგივე ამ სისტემაში სხვა ეს გამა შეცვლა და სხვა აღარ შეიძლება უბრალოდ გონდეს დაჭერა უარესი უარესი ანუ ყოველი შემდგომი ასე თქვა ჩვენც Ama dövüşü, ama bizi de. Tavuk var mı? Tavuk sistemiz.